თქვენთან რომ ვემზადებოდი ინტერვიუებისთვის არქივს გადავხედე ზოგადად რას ამბობდა სახელმწიფო რა გეგმები ქონდა კულტურასთან მიმართებით იყო ერთი პერიოდი დაახლოებით 2019-20 წლებში როდესაც იგეგმებოდა კულტურის სფეროს კომპლექსური რეფორმა მაშინ კულტურის და განათლების სამინისტრო ერთად იყო და მაშინდელი მინისტრი მიხეილ ბატიაშვილი საუბრობდა კულტურის ეროვნული ფონდის შექმნაზე იყო ერთი მინისტრი მიხეილ გიორგაძე რომელიც საუბრობდა ასევე დაფინანსების მოდელის შეცვლაზე ზოგადად თეატრებისთვის და ეს უფრო გახდა უფრო დაფინანსება უნდა იყოს ასე ვთქვათ ისეთი რომ мотиваცია მისცეს თეატრებს და გაზარდოს მათ შორის კონკურენცია, მაგრამ რაღაც შედეგები მე გარდა საუბრებისა და განცხადებებისა ბევრი ვერაფერი ვნახე. აი თქვენ რომ ვინც კარგად იცნობთ ამ სფეროს, რას ისურვებთ, რა სახის რეფორმა სჭირდება კულტურის სფეროს პირველ რიგში და აი მათ შორის დავიწყოთ საბიუჯეტო დაფინანსების როგორი მოდელი იქნებოდა ყველაზე ოპტიმალური და განვითარებაზე ორიენტირებული თეატრებისთვის, რომ თან არ მოდუნდნენ, თან საკმარისი არ იყოს, მაგრამ აი საბაზისო მაინც იყოს. ეს იგი ძალიან ბევრი საუბარი იყო რეფორმაზე. როგორც უბრალოდ რეფორმაზე, როგორც რეფორმაზე და შედეგად მივიღეთ, რომ სამხატვრო ხელმძღვანელებმა დატოვეს თეატრები და შედეგად მივიღეთ, რომ ნახევართეატრი გაფიცულია, ან აღარ არიან ადამიანები თავის ადგილას და აი ეს არის დღეს რაც არის, ხო? იქიდან რაზეც ლაპარაკი იყო. და თეატრი გარეთ არის და ძალიან დიდი ძალიან მაყურებელიც გარეთ არის, ხო, როგორც ამბობენ მსახიობები. აი ეს მივიღეთ შედეგად. საერთოდ ძალიან რთულ პერიოდს გადის ახლა თეატრი და საერთოდ ყველა თეატრი განსაკუთრებით ეს თეატრები, რომლებიც უფრო ასე თუ ისე, რომელზეც უფრო მეტად რომელზეც უფრო დიდი გავლენა იქონია რაც ხდება საქართველოში იმან და ამიტომ მინდა გითხრათ რომ ჩემი აზრით აი ესე უბრალოდ რომ მოდით რეფორმა გამოვყი რეფორმა არის ჩემი აზრით მე შეიძლება არ ვარ ერთი მაგრამ ძალიან ბევრი რომ ვიფიქრე ამაზე და დიდი ხნის განმავლობაში მაშინ როცა სახელმწიფო თეატრშიც ვიყავი ჩემი აზრით ჩვენ ჯერ კიდევ საბჭოთა სისტემით მართავთ ამ სფეროს თეატრად შეეხება რას ნიშნავს ეს თან რომ განმარტოთ? ეს არის სისტემა, როდესაც მაგალითად დაფინანსება მოდის უბრალოდ როგორც დაფინანსება. мотиваცია რატო უნდა მიიღოს ერთმა თეატრმა 5 ლარი და არ უნდა მიიღოს 6 ლარი როგორც მოითხოვს, აი მას ეს კითხვა ყოველთვის მიჩნდებოდა. ანუ რას ეფუძნება ჩვენი სახელმწიფო თეატრების დაფინანსების სისტემა? რას ეფუძნება? რა რის გამო არის ბიუჯეტი 5 ლარი და არა 5 და 50. ანუ მარტივად რო ვიკითხო. ეს ერთი. მეორე თემა არის მე როგორც გითხარ და გადამწყვეტი თეატრების დამოუკიდებლობის თემა და ეს არის არა მარტო თეატრების ყველა მისი თანამშრომლის მათ შორის სამხატვრო ხელმძღვანელების რეჟისორების და ასე შემდეგ. მესამე რომ მე მეჩვენება რომ ძალიან შეზღუდულია ბაზარი იმის გამო რომ ეს განძრევის საშუალებები ძალიან რთულია რეგიონებში დიდი პრობლემებია და მე მგონია რომ რეგიონების განვითარება კიდე ცალკე თემა უნდა იყოს თუ კი რეფორმაზე უნდა იყოს საუბარი უნდა დავიწყოთ იქიდან რა არ გვაქვს და მე უნდა მივიდეთ იქამდე რა შეიძლება რეფორმაში რა შეიძლება რომ ვიგულისხმოთ და მე უნდა განხორციელდეს რამენაირად ნაბიჯ ახალი თაობა მოდის, მას არ აწყობთ ეს მდგომარეობა. ფინანსური მდგომარეობა ძალიან სუსტი მსახიობების, რეჟისორების, საერთოდ შემოქმედებითი ხალხის. მათი ეს არ დარეგულირებულა წლების განმავლობაში. ეს მეორე საკითხია. მე არის შრომითი ხელშეკრულებების თემა და როგორც გითხარით, ასევე ტექნიკური შესაძლებლობები თეატრების თითქმის ყველა თეატრი, აი, როგორ გითხრათ, სადღაც უკვე იმდენად არის ჩამორჩენილი, იმიტომ რომ თეატრალური ფესტივალის განმავლობაში სპექტაკლებზე ჩამოგვაქვს, ჩვენ ვიცით დიდი რაოდენობით ტექნიკის ქირავება. რადიკალურად განსხვავდება ის, რაც დღეს ევროპაში ხდება და ჩვენ გვინდა რომ ამის ნაწილი ვიყოთ და გამორიცხული ამის ნაწილი რო არ ვიყოთ, რო არ ვიყოთ ამის ნაწილი ჩვენ ვერ გავვითარდებით. ეს რადიკალურად განსხვავდება იმისგან, რაც ჩვენ დღეს გვაქვს თეატრებში.
სადღაც ელემენტარული რაღაცები არ მუშაობს და ელემენტარული რაღაცები არ არის წყობაში და მართლა კიდია პატიოსა სიტყვაზე. ესე წინ რანაირად უნდა წავიდეთ, ხო, ერთ ადგილს დავტკებდით მუდმივად. მუდმივად შემოქმედებით იდეა, მე იმ დიდი ფანტაზიიდან შემცირდება და რაღაცა მორგებაზე ვიქნებით სულ. ესე არ უნდა იყოს, თუ ჩვენ გვინდა რომ ფრთები გავშალოთ და ვილაპარაკოთ ძალიან ისეთივე საფეხურიდან ყველასთან, როგორც ახლა ვთქვათ, არის ხო, აი როგორც ჩვენ მოგწონს, როგორებით ჩვენ მოგწონს. მაშინ ჩვენ შესაბამის მდგომარეობაში უნდა ვიყოთ და არ უნდა ვიყოთ მუდმივად შეკეთების და მუდმივად აი ესეთ რთულ მდგომარეობაში, რომ ესე იგი დაწყებული ამ ტექნიკური პრობლემებიდან დაფინანსება გითხარით, რომ საბჭოთა სისტემა კიდევ ერთხელ მეორე როგორი იქნებოდა აი დაფინანსების ნაცვლად ერთი ბიუჯეტი მეორეს აი სახელმწიფო თეატრებს ჩემთვის დღემდე აი გაუკვევია. ოპტიმალური რა იქნებოდა იმ მაგალითად ევროპის რომელი ქვეყნის მოდელი მოგწონთ თქვენ ყველაზე მეტად და შეესაძლოა ახლა ევროპის ქვეყნებს შორის ჩვენ ისეთი მდიდარი არ ვართ, მაგრამ აი ქართული რეალობის, ქართული ბიუჯეტის გათვალისწინებით როგორ შეიძლება ის რაც თეატრისთვის და ქართული კულტურისთვის არის გადადებული და განსაზღვრული ჩვენს ბიუჯეტში დავხარჯოთ უფრო ეფექტიანად. და უფრო მეტი мотиваცია შევძინოთ თეატრებს და კონკურენციას. გერმანიის მოდელი ძალიან მოგწონს. რა ხდება გერმანიაში მოგვიყევით მოკლედ? გერმანიაში ძალიან დიდი პული იდება კულტურის განვითარებაზე. ძალიან დიდი. და რა თქმა უნდა ეს მოგწონს. მაგრამ ჩვენ ესეთი შესაძლებლობა არ გაგვაჩნია, მე მესმის რამდენად შეზღუდულია ჩვენი ფინანსური შესაძლებლობები. ამიტომ შესაძლებელია რამდენიმე მოდელის რაღაც კომპილაცია განიხილოს სახელმწიფომ. შეიძლება იყოს გერმანული და ბრიტანული ერთად, შეიძლება იყოს გერმანული, ბრიტანული, იტალიური. ყოველ შემთხვევაში რეალობას დღეს არ არის მოგებული. დღეს ჩვენ ვართ აცდენილი ყველანაირად რეალობიდან. დამოუკიდებელი თეატრებიდან დაწყებული დამთავრებული საბიუჯეტო სახელმწიფო თეატრები და ცალკე კიდე რეგიონების თეატრები. აცდენილია ეს ყველაფერი. ანუ ვაფინანსებთ ბიუჯეტიდან გადასახადის გადამხდელები თეატრებს იმისთვის, რომ უბრალოდ იარსებონ, იყვნენ. დიახ. იმიტომ რომ ვაფინანსებთ. აი ვაფინანსებთ, იმიტომ რომ ვაფინანსებთ.